მოქალაქემ მაკალატარია საკუთარი გატაცების ფაქტზე პროკურატურას მიმართავს. დაზარალებული ითხოვს სასჯელ აღსრულების დეპარტამენტში მომხდარ ფაქტზე სასწრაფო გამოძიება დაიწყოს. მოქალაქე სასჯელ აღსრულების სამინისტროს მაღალჩინოსნის ძმას მუქარასა და ძალადობაში ადანაშაულებს. პარტია განახლებული საქართველოსთვის წევრის დედა ცოტახნის წინ პროკურატურის შენობასთან მივიდა. იქ იმყოფება ჩვენი კორესპონდენტი იმედა დარსელიაც, რომელსაც ახლა პირდაპირ ეთერში ჩავრთავთ. იმედა, გისმენთ. იმედა, შენ პირდაპირ ეთერში ხარ და გისმენთ. ანცუთებში მაკალატარიას განცხადებაში აქვს მთავარ პროკურატურაში სისხლის სამართლის საქმეზე გამოძიების დაწყების მოთხოვნით, როგორც ის თავად ამბობს, ის მოითხოვს დამნაშავე ჩინოვნიკების დარჩას. ის ჩვენთან ერთად პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. ვის დარჩას ითხოვთ ამ წერილით? მე ამ წერილით სამჯამად ვითხოვ საქართველოს საჯარო აღსრულების დეპარტამენტის და პრობაციის თავმჯდომარის ბატონ დავით კაკუას დაჟას, მისი ძმის ხობის რაიონის კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის უფროსის დიმა ჭაკუას დაჟას და ვითხოვ საქართველოს საჯარო აღსრულების დეპარტამენტის და პრობაციის თავმჯდომარის პირველი მოადგილის გიგა მკურნალაძის დაჟას. გაგაძლიათ კიდევ ერთხელ დაწურლებით ვითხრათ რა მოხდა საჯარო აღსრულების დეპარტამენტის ეზოში. ანუ გუშინ 20 ივნის სადღაც პირველი სტუთებზე შემიყვანეს საჯარო აღსრულების დეპარტამენტის შენობაში, მანქანაში საჭესთან მჯდომი გახდათ, ზემოცნებული პიროვნება დეპარტამენტის პირველი მოადგილე გაგა მკურნალაძე და დეპარტამენტის თავმჯდომარის ძმა დიმა ჭაკუა. და ვიყავი მაგათ ზემოქმედების ქვეშ, მუქარის და დაშინების ქვეშ. ანუ მემუქრებოდნენ და უშუალოდ საათნახევარი ვიყავი საჯარო აღსრულების დეპარტამენტის ეზოში. როგორც თქვენ აღნიშნეთ, ფიზიკური დიახ, ფიზიკური შეურაცხყოფები და იყო მუქარები. ჩვენ ამ თემასთან დაკავშირებით დღეს დავუკავშირდით საჯარო აღსრულების სამინისტროს პრესამსახურს, თუმცა მათ უარყვეს, რომ ასეთი პიროვნება არ იციან. მადლობთ იმედა, ეს იყო პირდაპირ ჩართვა პროკურატურის შენობიდან და იმედა დარსალი.